Polo criticul i-a angajat și ombudsmenii srangși, ninelom jariem, sacanum de blu organo și orieta sos de artizlis, șemajame beli angajat și țarat ghina, sa parlamento tribunii din sahal hodam tsulma, huti exiulisis maulene bigai senedet, quarum mediaze zala dobis organizatorebi, amtrom de dauș cele biarian, ombudsmenii ați hadepsrom orieta sos de artizlis, sacartoloși adamieni suplebe bismhriv, arsebuli vitarebak idevu pro gauareste dat damzimda, titkmis otras guardian angajat საგანგაშო დარის შეფასებული სასამართლოში საპატიმროში და სახელმწიფო უწყებებში არსებული მდგომარეობა. Აქციის ორგანიზატორები აცხადებდნენ და ციტატა: „ძალადობას არათუ ვემიჩნებით, ვემხრობით და თქვენც მოგიწოდებთ, გავიდეთ და ვიძალადოთ. ხომ არ არის დასაშვები ასეთი ჟურნალისტების წიხლქვეშ გაგდება? ხომ არ არის ამათი სახით ასვალზე ქრევა სწორი?“ ციტატა: „არა ძალადობას კი არა, ვალდებულები ხართ იძალადოთ. აქციაზე მყოფ არც ამ განცხადების ავტორს არ აქვს ბრალი წარდგენილი ძალადობის ახალისებისთვის.“ მაინტერესებს ასეთი წინასწარ გაჟღერებული საჯარო და არაერთგზისი მუქარების შემდგომ რატომ არ იყო სათანადო რაოდენობის სამართალდამცავები მობილიზებულები ხუთიულის ადგილზე? რატომ მიეცათ მათ საშუალება და უფლება, რომ ეძალადათ მოქალაქეებზე? მაღალი თანამდებობის პირთა წინსწრებმა, დისკრიმინაციულმა განცხადებებმა აღნიშნული ძალადობა წააქეზა. ნინო ლომჯარიამ სიტყვით გამოსვლისას აღნიშნა, რომ ქვეყანაში დემოკრატიული სივრცე იზღუდება. ამბობს, რომ პრაქტიკად ჩამოყალიბდა პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან ჟურნალისტების, განსაკუთრებით კი კრიტიკული მედიის წარმომადგენელთა მიმართ ცინიკური და აგდებული დამოკიდებულება. შეინიშნება ტენდენცია, რომ უფრო მეტად ცირდება გამოხატვის თავისუფლების სივრცე. ჟურნალისტებს, სამოქალაქო აქტივისტებს და უფლებადამცველებს საფრთხის შემცველ და მკვრულ გარემოში უწევთ საქმიანობა. პრაქტიკად ჩამოყალიბდა პოლიტიკური თანამდებობის პირების მხრიდან ჟურნალისტების, განსაკუთრებით კი კრიტიკული მედიის წარმომადგენელთა მიმართ ცინიკური და აგდებული დამოკიდებულება. ომბუდსმენი საგანგაშო დაფასებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ საქართველოს მოქალაქეებზე, ჟურნალისტებზე, პოლიტიკოსებზე, სასულიერო პირებზე, უკანონო მოსმენებსა და თვალთვალს. გავრცელებული ფაილები შეიცავს პირადი ცხოვრების ამსახველ, სავარაუდოდ უკანონო მოსმენისა და თვალთვალის შედეგად მიღებულ აქამდე უპრეცედენტო რაოდენობის მონაცემებს. გარდა ამისა, მასალები სავარაუდოდ შეიცავს არასრულწლოვანთა მიმართ სექსუალური ძალადობის, დანაშაულის სავარაუდო შეუტყობინებლობის და სამართალდამცავი უწყების წარმომადგენელთა მხრიდან სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების ფაქტებს. სავარაუდოდ უკანონო და ფართომასშტაბიანი მიყურადება თვალთვალი ქვეყანაში ტოტალური კონტროლის საფრთხეს აჩენს. ნინო ლომჯარიას ანგარიში მოხდა პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები, მათ შორის მიხალ სააკაშვილის, ნიკა გვარამიასა და ხაზარაძე ჯაფარიძეზე სამართლებრივი დევნა. ლომჯარიამ მთავარ გამოწვევებში, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან არაეფექტური გამოძიებები დაასახელა. ომბუდსმენს კითხვები აქვს კარტოგრაფების, თემრილან მაჩალიკაშვილის და ხოროვას ქუჩის საქმეებზე. ლომჯარიას ანგარიში მოხდა ნინო წმინდის პანსიონში განვითარებული მოვლენებიც. ომბუდსმენმა აქცენტი მართლმსაჯულების რეფორმაზე გააკეთა და თქვა, რომ ხელისუფლება განსხვავებული აზრის დევნით არის მოტივირებული, რაც სახელმწიფო ინსპექტორის ინსტიტუტის გაუქმებაში გამოიხატა. Მინდა გამოვეხმაურო მიხეილ სააკაშვილის საქმესაც. ჩვენი დაკვირვებით პრობლემები არაერთი მიმართულებით გამოვლინდა. პირველ რიგში ეს ეხებოდა შიმშილობის მართვას. არაერთი ისეთი განცხადება კეთდებოდა მისი შიმშილობის დროს, რომელიც პატიმრის მიერ შიმშილობის დამძიმებას იწვევდა და რასაც ადგილი არ ქონდა ხოლმე მანამდე სხვა პატიმრებთან, სხვა მოშიმშილე პატიმრებთან მიმართებით. ასევე ფიქრობთ, რომ ნომერ 12 დაწესებულებიდან 18 დაწესებულებაში მისი გადაყვანა ისე მოხდა, რომ არ მომხდარა შესაბამისი რისკების გათვალისწინება. სახალხო დამცველი აცხადებს, რომ გასულ წელს ომბუდსმენის ინსტიტუტი ხელისუფლების მხრიდან მუდმივი ორგანიზებული და პოლიტიკური თავდასხმების სამიზნე იყო. მთავარი ჩემი სათქმელი დღეს თქვენთან ალბათ გახლავთ ის, რომ გასულ წელს 2021 წელს ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით მდგომარეობა არსებითად არ გაუმჯობესებულა. უფრო მეტიც, რიგი მიმართულებით გვაქვს მნიშვნელოვანი გაუარესებაც. Ფიქრობ, რომ აღნიშნულს ნაწილობრივ განაპირობებს ის ფაქტიც, რომ სამწუხაროდ საქართველოს პარლამენტის ზედამხედველობა აღმასრულებელ ხელისუფლებაზე არ არის საკმარისად ძლიერი. ნინო ლომჯარიას ანგარიშს კრიტიკული შეფასებები მოყვა ქართული ოცნების მხრიდან. მართველი პარტიის დეპუტატებმა ნინო ლომჯარია პოლიტიკურ მიკერძოებულობაში დაადანაშაულეს და ოპოზიციის დამცველი უწოდეს. უმრავლესობის დეპუტატები ომბუდსმენს ასევე მართლმადიდებლური ეკლესიის დისკრედიტაციაში სდებენ ბრალს.
Peripiraduli, holot sakme. Roisa tuen girchevdit, cinamotrovis parlamentii, tuen da skepticismit sau se iho, es procesi, tuen sa tuen window, da gvegerebina, da vigeretki decrom, tuen hoelas plebevis namsuelik nebodi, tuen ahlata se pozicionira, drugot hoelas chemce, da meohit, tuen sa mindak, itot martlac raserčit. Să cartul samotskul autokepalur matmai de vele eclesia. Obohite seriozul politicor figurat armii mecnie, da sauli cearene ria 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 S-a acasulit am solat uproda mahsoreci. Rai gules mă boda, am gans hadeba și da, citire. Handa hand geba moment, irom șeid leba ragați bombe, biscan mire bulit, set, hrijob des, im sirt hostat, svasrat, irak lihari bașulis, sit obis musmeli șente, pirma cartmel va micdenit. Cartul iot ne biscan gans hobit, opozicionari deputate, bisahal hodam solis aparatis mușa obes da debita da pe seben, amboben rom ninolum jariam, pirul rigi, sahal hodam solis institutis kadarcena. Muahirka, sa parlamento opoziției Europa, Nino Lumjari, scăzut eu li sacmi anu bistuis madlu bagada uhades. Eschalchi, da tu cred rog opil cabit, ozdat sabuzdecavșiri, samuzdat itzlistin, da cred men. Vina idan mașin halchi sunt rebad, moixeni voda, coella gans coe buli aziz matare beli. Da, hutas itzlistin rom opil cabit. Inquiziții speriocii, cotzonze da cred men. Madloba, imistuis rom umbravli soba, dres formașii moi uane, aseti mobilizebuli da momzadebuli da nametsadine bi karga khani ar qopilan. Aset kitkhobs da aset tsare remarkebs isini ver bedaven, magalitat rodesats ak tkanan ministrebi romlebits pirdapir arian pasuxiskebeli bavshta shimshilze am khoqanashi. Aset mtsare kitkhobs da remarkebs isini ver bedaven, rodesats ak tkanan zalovani utsqobebis tsarmomadgenlebi romlebits matchorit mat utvaltvaleben da ashantajeben. Bunebrive sakhalkho damtsvelis angarishi artsert khelisuflebas aresia mouneba, imtoro misi mizania khelisuflebas achvenos ra problemebia ადამიანის უფლებების სფეროში და არ მიკვირს შესაბამისად ასეთი კრიტიკული შეფასებები უმრავლესობის მხრიდან. Ორი მესიჯი ჩავარდა ქართული ოცნების ჩატში. ერთი, რომ ეკლესიას ებრძვის სახალხო დამცველი და მეორე, რომ სახალხო დამცველს უნდა ომი და სამწუხაროდ ეს არის ის, რასაც ბოლო 10 წლის განმავლობაში არ მხოლოდ სახალხო დამცველი წინააღმდეგ, პოლიტიკური ოპონენტები წინააღმდეგაც აი ამ ბინძურ მესიჯებს იყენებს უმრავლესობა. Და თუ ვინმე მავნო ქართულ ეკლესიას, ძირფასო უმრავლესობის წევრებო, ავნეთ თქვენ.